Vidre visa ubrăpt imaze ra gavlena ekneba kontrshetevas kontrshetevaze gushin ganvitarabul moulenebs modi davitsqot ganzkhadebebit romelis gaketda dasavleti ichens ertkvar siptkhiles rom isaubros rusetis pasqvisgeblobaze vidre araris mtkitsebulebebi ra taktikis natsilia tkuentvis rasachvenebs saerto khazia sheizleba itkvas ganzkhadebebis dridan am okusaukupatsio zalebis shejrisha ukrainashi 2022-23 februaridan chven shechveuli vart Ucrainis partnerebis, noi davarkvat ese dasavleti ikneba tu Amerikis Sheertebuli Shtatebi, asuxisgeblian ganzkhadebebs, chven ar guaxsos artseti ganzkhadeba, artseti sadazvero monatsemi, romelits shemdeg aghmochenili iqos arastori. Am shemtkhovashi me varaudop ro sakme esea, me shemilia paraleli gavavlo eset მდგომარეობასთან, რომელიც არსებობდა, როდესაც საოკუპაციო ძალებმა დატოვეს ბუჩა, ირპენი, და როდესაც მსოფლიო მიხილა, ეს სამხედრო დანაშაულებების კასკადი რაც იქ ჰქონდა ჩადენილი, აშინაც თავს იმართლებდნენ და სულ რამოდენიმე დღე დაშირდა დასავლეთს იმისთვის, რომ პირდაპირ უკვე ფაქტებით, თანამგზავრიდან გადაღებული ფოტოებით დაესაბუთებიოთ ეს ყველაფერი. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ელოდებიან, ასე თქვა, იმ მდგომარეობას. Ჩვენ ნახეთ, 24 საათია გასული და რუსებმა დაიწყეს უკვე მრავალმხრივი თავის მართლება. გადაბრალების პოლიტიკა დაიწყეს, ალბათ ამას ელოდებიან დასავლეთშიც. Da, sunt aricne, albat, ghideverti, o să dau 3 saati gasuli, ce am nahat, ce pact obriv, da, da, sture, basimisas, ne mai magalitat, rogorcert, adamian, zeci arme pare, va imisa, ruesari, teroristul, acti, ruse bismier, ceadenili, da, ima tu rașic irdebo, da, tesho, șeileba, ramudenime, mimartuleba. Ramuiges amit, es ertgera defectat, შეიძლება მართლაც teroristului act, უმძიმესი შედეგის მქონე, აი რა სამხედრო ეფექტი იქნება სამომავლოდ, რა გადააავადეს ამ. Მოკლე ექსკურსი რო გავაკეთოთ მაისიდან, ანუ 2022-ის მაისიდან ჩვენ ხედავთ უკან დახევას ამ საოკუპაციო ძალებისა და აღარ მოყვები ახლა იმ ტერიტორიებს, რაც აქვთ შემდეგ დატოვებული. Pacte i rom, atasamas kilometri ar es fronti gada cimuli, ruset ucrainis omši. Pacte i aris rom, miseni am hela fronti schas veru zrunul open, ginda taudatsu si zone bitta. Iseni cdilobe nam cuci rogurme, da, patara ona se fronti schazi, da, minimum tavis zalebis meti, aset kot. Coordinația muachtinon, მოგეხსენებათ, რახდება Belgorodis, მიმართულებაზე, ჩრდილოეთით, საერთოდ კონტროლი არ აქვთ იქ, ამიტომაც იყო რომ აქ შეიძლება დაუშვათ ის ვერსიაც, რომ მინიმუმ სულ იყო სავარაუდო 5 მიმართულება, რომელიც შეიძლება და ამ კონჩეტების დროს აღმოჩენილი იყო ასე თქვა ერთ-ერთი საწყისი. Minimum ისინი ეცდებიან გამორიცხვის მეთოდით და გამორიცხვის მეთოდია ზუსტად ჩვენ ახლა ვხედავთ რას რომ მათმა ოკუპირებული მარცხენა სანაპიროც უკვე პრაქტიკულად ჩააბარეს ნუ თუ ამას დავარქმევთ დეოკუპაციას ამ ასე თქვა უხეში მეთოდები და ეკოკატასტროფით რასაც ცენი უკრაინას უწყობენ ჩაბარება დაღიქვამთ ამას ამნაწილის ეს სრულიად ამნაწილის ჩაბარება იმიტომ რომ მოგეხსენებათ იმ თავდაცვითი ხაზების შესახებ თქვენს ახსენეთ სიუჟეტში ეს ყველაფერი Plus ამას ემატება ის რომ მათ შორის გამეფებული კორუფციაც იმიტომ რომ ერთთან მიახლოებას ნიშნავს ხო ერთთან მიახლოებას ნიშნავს მათმა იცოდნენ თუ უკრაინა პირველ დარტყმას მიიტანდა ამ კონჩეტებისას სამხრეთ მიმართულებაზე პრაქტიკულად ისინი ყირიმს გამოემშვიდობებოდნენ მაგრამ ახლა შემიძლია ვთქვა რომ ისინი თვითონ დაემშვიდობდნენ ახლა ყირიმს პრაქტიკულად მათ სამხრეთ მიმართულება დათმეს იმისათვის რომ რაღაც თავიანთი ამ შერჩენილი ძალებით მეტი ასე თქვა სიმჭიდროვე გააკეთონ. თქვენ თქვით რომ რაღაც შიდა დაპირისპირების როლსაც ხედავთ ამ ყველაფერში, აი რას გულისხმობდით? რუსეთის არმიაში შიდა დაპირისპირება არის აშკარად გამოსულია სოციალურ ქსელებში. აი უყურებთ როგორ უპირისპირდებიან ერთმანეთს პრიგოჟინი და სხვები. ცოტა შორს უკან რო წავიდეთ, ხო? პრიგოჟინი რატომაც გამოიქცა ბახმუტიდან. Არაერთხელ აღნიშნემ ეს, ეს იყო ის რომ ის მიხვდა რომ ხელი სახელისუფლებო ძალაუფლებისთვის ბრძოლაში ის პრაქტიკულად გამოთიშული იქნებოდა თუ დარჩებოდა ბრძოლის ველზე, რომ მის დანაყოფს
არანაირი შანსი არ ჰქონდა რომ გადარჩენილი ბრძოლისთვის და ის პრაქტიკულად გამოერთვებოდა იმ სახელისუფლებო ბრძოლას. Ასევე შეგვილია ვთქვათ რომ ეს 1300 კილომეტრიანი ფრონტი საპასუხისგებლო ზონებად არის დაყოფილი და კონკრეტულ მიმართულებებზე იქნება სამხრეთი, იქნება ცენტრალური, იქნება ჩრდილო-აღმოსავლეთის გარკვეული სარდლები ყავს და გარკვეული დანაყოფები წარმოადგენენ მასზე უსაფრთხოებას. Აქ შეიძლება იყოს ეს ვარიანტიც რომ სამხრეთ მიმართულებაზე იმისთვის რომ შემდეგ გადაეფარათ ყველაფერი მისი ასე ვთქვათ უნიათობაც ის შეიძლება რომ ასაც ამბობდნენ. Ეს იყო საერთაშორისო მედიაშიც რომ მარცხის გადაფარვა შესაძლებელია და რომელიმე ამ სახელისუფლებო ბრძოლაში ჩართული კლანის შეიძლება მიმართულებაც იყო რომელსაც ეს აუცილებლად დააზიანებს რომელზე შემდეგ გადავაისრები რომ ასე გადაიტანონ ასე თქვა დაადანაშაულონ ისინი ამაში ჩვენ რასაც შედავთ ეხლა ხო აქ ორი ვარიანტია ძალიან დიდი ზარალის ფასად ისინი მიდიან იმ ტერიტორიებიდან რასაც ვერ შეინარჩუნებენ და პარალელურად ჩართული არიან სახელისუფლებო ვერტიკალისთვის ძალაუფლებისთვის ბრძოლაში. Აი ბატონ ზაზო რომ დაუბრუნდეთ ნაწილობრივ ამ თემას რომ აი ვისი გაკეთებულია რადგან ისმება ეს კითხვა და დასავლეთი არ ამბობს თქვენ ამ ცალსახად თქვენ ამბობთ რომ ეს არის ტაქტიკის ნაწილი აი კიდევ ერთხელ არგუმენტები რატომ არ შეიძლებოდა ეს ყოფილიყო უკრაინის ინტერესში ან რუსეთს თავის მხრით და რატომ არ შეეძლო პასუხისმგებლობის აღება ამაზე მაშინ როცა სასტიკომ საწარმოებს პირდაპირ რა ნაწილი წარმოვიდგინოთ რატომ არ შეეძლო უკრაინას ან რატო არ უნდა გაეკეთებია უკრაინას ხო ჯერ ერთი ვიცით რომ 2022 წლის თითქმის ერთ წელს მოყოლებული რუსები აკონტროლებენ ამ დამბას ამ ჰიდროელექტროსადგურს და პლუს ამას ეს არ არის ნუ ხა სპეციალისტების აზრით ეს არის ეს არ არის ნაგებობა რომელსაც მიხვალ რაღაც დივერსიული ჯგუფი შევა იქ რაღაცა 5 კილო ასაფეთგებელს მიაკრავს და შემდეგ ეს ყველაფერი მოხდება ეხლა დავანებოთ თან ვის კონტროლის ქვეშ არის არის რუსების კონტროლის ქვეშ ხო ეს რო ყოფილიყო უკრაინელების კონტროლის ქვეშ ეს იყო ყველაზე კარგი ადგილი, საიდანაც სწრაფად შეედლოთ მათ გადასვლა მარცხენა სანაპიროზე და შეედლოთ ინფრასტრუქტურა ჭირდება მას, ვინც არის თავდასხმაში. რა თქმა უნდა, მას ჭირდება ინფრასტრუქტურა და ეხა მოიჭრას ასე ვთქვათ ის ადგილები, თან უყურეთ თუ უკრაინელები ამას გააკეთებდნენ, თვითონვე თავისივე შეტევის სისტრაფეს გადაავადებდნენ და ძალიან ბევრ პრობლემას შეიქმნიდნენ. ამიტომ გამორიცხულია რომ ეს უკრაინის გაკეთებული იყო, ჯერ ერთი აი ეს იმ ფასად, რა ფასადაც უკრაინას დაუჯდება, ეხა ეს ეკოკატასტროფით თუ მიყენებული ზარალით, ეს იმ ფასის წარმატებას ვერ მოიტანდა ბრძოლისველზე. ამიტომაც არის რომ ეს მთლიანად არის რუსების ან საოკუპაციო ძალების დამნაშავე სამხედრო შეიარაღებული ძალების კისერზე და ამას მალე ვნახავთ. აი, არ გავა 24 საათი და წამოამტკიცებულებები დასავლეთიდან, რაზეც შემდეგ რუსებს როგორც აგუნიშნე ბუჩაზე და ირპენზე არ ქონდათ არანაირი სამართლის გასამართლებელი საბუთი, ესე არ ექნება თაკაც. აი, დამწვარი მიწის ტაქტიკა, როცა ამბობენ, დატბორილი მიწის ტაქტიკა, ასე ითქვა დღეს გაეროში, ეს რისი მაჩვენებელია, როცა ქვეყანა მიმართავს ამას, ეს უკან დახევის დროს გამოიყენება ხოლმე და ვთქვით რომ სირიაში იყო ასეთი მაგალითი. Ისეთ რა არის, ეს არის ტაქტიკა, როდესაც მონაწილე ამ კონფლიქტში არის ტერორისტი და მას არ ანაღულებს არც ადამიანების ბედი, არც იმ ქვეყნის ბედი, არც საერთოდ სამყაროს ბედი არ ანაღულებს. ამიტომაც არის რომ ჩვენ ვხედავთ იგი აი არც ერთი ქალაქი რომელიც რუსებმა ამ საოკუპაციო ძალებმა დროებით ოკუპაციაში მოაქციეს, არც ერთი ქალაქი არ არის უკვე დასახლებული პუნქტის არანაირი ნიშნები არ აქვს. ეს არის მარიუპოლი, ეს არის ბახმუტი, ეს ნებისმიერი ეს ადგილებია, სადაც საიდანაც გავლენის ენდა გამოყრიან მათ. ან სამარეს გაუთხრიან და ტვირთი 200-ის გარდა იქიდან სახში ვერ დაბრუნდებიან, ჩვენ ვნახავთ რომ თვარის ნიადაგს გავს ყველა. ამიტომ მათთვის მთავარია რომ რა შეიძლება მეტი ზარალი მიაყენონ უკრაინას. მათმა იციან რომ ეზომი წაგებული აქვთ, არც ისეთი სულელები არიან, ახლა ამას ვერ გძნობდნენ. უბრალოდ დროს ახანძლივებენ და კიდე ასე თქვა ცდილობენ რომ დასავლეთ ცივილიზებულ სამყაროს
კიდევ წარმოუდგენიათ, რომ ვინმე დაელაპარაკება რაღაც სტატუს-კვოს შეთავაზება. სხვათა შორის, გადამწვარ მიწაზე როცა ვსაუბრობთ, იგივე არის ბახმუტში, მიწასთან არის გასწორებული და ანომალია არის განცხადება გავრცელდა ერთ საათის წინ, რომ ბახმუტის მიმართულებით უკრაინის შეიარაღებული ძალები თავდაცვიდან გადავიდნენ უკვე შეტევაზე. ვაგნერის გასვლის შემდეგ ეს იყო ყველაზე მაინც მოსალოდნელი სცენარი, ძალიან დიდი დრო დასჭირდა ვაგნერის მხრიდან, თუ სწორად მახსოვს, 7 თვე დაკავებას. შეიძლება ვთქვათ, რომ აქეთ შედარებით უფრო სწრაფ შეტევას ველოდოთ, თან ვიცით, რომ სადავო საკითხი იყო, თქვა ზალუჟნი ნაკლებ ეთანხმებოდა თითქოს საერთაშორისო პრესა წერდა ამას. Ახმე რეკომენდაციას მოგცემდით, ხოლოდ გასვლას უნდა ვარქმევთ, ეს არის გაქცევა. გაიქცა იქიდან ვაგნერი თავისივე ამ ბანდიტური დანაყოფით, კრიმინალური დანაყოფით, მაგრამ ის, რომ მანამდე აცხადებდა უკრაინა, რომ აი თქვა არანაირი ეს რაღაც სტრატეგიული, ეს მართალია, ამ ქალაქს არანაირი სტრატეგიული დანიშნულება არ გააჩნდა ამ მიმართულებაზე. ერთადერთი რასაც უკრაინის შეიარაღებული ძალები, უმაღლესი მთავარსარდალი და ყველა იქ მებრძოლი აკეთებდა, ეს იყო ამ ტერორისტული საოკუპაციო ძალების გამოფიტვა და ეს იქიდან გაქცევა რუსებს და ვაგნერს 25000 რუსი ჯარისკაცის სიცოცხლით დაუჭდა. და მე ვიძახი აქვე, რომ ძალიან ცოტა დროა დარჩენილი, რომ მთლიანად ალყაში მოაქციონ ბახმუტი და ნუ თუ იქ ვინმე სულიერი ან ხელაწეულს მოუწევს იქიდან გამოსვლა, ან ტვირთი 200-ით მოუწევს სახლში დაბრუნება. ეს უკვე და დღეების ამბავიც კი არ არის. აი საინტერესოა ზელენსკის განცხადება, გუშინ ამ შეტევას ალბათ ვერ მოესწრება F-16-ების გადაცემა, თუმცა განცხადება მაჩვენა, რომ ეტყობა არის სერიოზული პროგრესი მოლდოვაში შეხვედრის შემდეგ, თქვა, რომ ბედნიერების დღე არის, შემიძლია თქვა, რადგან არის უკვე საკმაოდ დიდ რაოდენობაზე F-16-ების და თქვა, რომ ჯერ ქაღალდზეა შეთანხმება და რამშტაინზე უნდა დამტკიცება, მაგრამ აი რა ჩვენა ამ განცხადებებმა და აქ შემიძლია გავაკეთო ესეთი შეფასება, რომ ჯერ ეძი, ოდესაც ზელენსკი აკეთებს განცხადებას მოყოლებული 2022-ის 24 თებერვლიდან, ყველა განცხადება შემდეგ სისრულეში მოვიდა და დარწმუნებული ვარ, ეს განცხადებაც სისრულეშია, დაწყებულია უკვე ამ განცხადების სისრულეში მოყვანა, იმიტომ ვიცით, რომ F-16-ებზე გადამზადება დაწყებული აქვს, თანხმობა არის, რომ F-16-ები მიაწოდონ. ამიტომ ეხლა არის უბრალოდ ის დრო დარჩენილი, რა დროს დაჭირდება ამ F-16-ების გადასავლებას, მე მათ ლოჯისტიკის აწყობას, იმიტომ რომ სახმელეთო ლოჯისტიკა ასაწყობი, ეს მარტო არ არის, წამოიყვანო ეს თვითმფრინავი, მიიღო და შემდეგ ბრძოლაში ჩართო, მაგრამ მე დამერწმუნეთ, რომ 4 თვე იქნება, 6 თვე იქნება, თუ მეტი იქნება, არავინ არ დაელოდება იმას, რომ აი სანამ F-16-ები არ იქნება, უკრაინას წისვლა არ ეხება. უკრაინას რომ წისვლა აქვს, ეს ფაქტია, ეს შეტევაც უ დაწყებულია, ეს ფაქტია და ამ შეტევის პანიკის გამოძახილია ის, რაც რუსებმა ეხლა ჩაიდინეს. ეს არის პრაქტიკულად ნიშანი იმისა, რომ ეს შეტევა დაწყებულია, რომლის წარმატებაც შემოუბრუნებელი ეფექტით იქნება, ვერანაირ ხერხებით ამას ვერ შეაჩერებენ. ესეთი პანიკური ერთადერთი რაც შეუძლიათ გააგრძელონ რუსებმა, ეს არის ზიანის მოტანა უკრაინისტვის და ეს არის მოსალოდნელი მხოლოდ მათგან და არანაირი სხვა რაღაცა. ბატონო, შეხოთ შორის ეს იყო თემა, რომელიც თავისთავად ხომ იყო მსოფლიო მედიის ჰედლაინებში და ფაქტობრივად დარჩენილა დემოკრატიულ ქვეყანაში ლიდერი პოლიტიკოსი, ვისაც არ დაეგმოდა სოლიდარობა ან მხარდაჭერა არ გამოეცხადებინა, აქაც იყო გამონაკლისი ერთგვარად საქართველო, მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტი და პარლამენტის თავმჯდომარე წერენ, თქვა ტვიტერზე ამის შესახებ. აი რა ტვირთა დაწევს ქვეყანას დუმილის პოლიტიკა ზოგადად და ამ თემასთან დაკავშირებითაც ეს ერთი სიმპტომია, ერთი ინდიკატორია ეს შემთხვევა. მე ვიტყოდი ესე, რომ არ ვიქნები, მე მგონი, ძალიან მკაცრი. ეს არ არის დუმილის პოლიტიკა, ეს არის სამარცხვინო პოლიტიკა და ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებსაც გულისიღრმეში წარმოუდგენიათ, რომ რუსეთი გაიმარჯვებს, ну წარმოდგენაც კი არ მინდა იმისა, თუ რა შედეგები იქნება ეს საქართველოსთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება მინიმუმ, როდესაც შენი მეგობარი ესეთი თან შენი მტრის ამ ზეწოლის ქვეშ არის, იცი რა გააკეთა იგივე მტერმა შენს მიწაზე 2008 წელს, მანამდე 90-იანებში, თუმცა ვერავინ ვერ შეძლო მანამდე 90-იანების კონფლიქტებისთვის სახელი დაერქვა და ეს სახელი ამ ყველაფერს დაერქვა 2008-ში. ამის შემდეგ ნახეთ ჩვენ, რომ 2008-ის უკვე 2020-ში და 21-ში სტრასბურგმა და ჰაგის სასამართლომ
Camt una iseni, da, plus me vidza khode imas rom zalyan male ikneba dro imisa ro is rats chven chven shemzelit mati dadanashauleba yuridiulat, kholo Ukraina ikneba is kveqana romelits shezlevs mat dasmas sasamartloshi am განსაჯელის გამზე. Და ბოლოს ბატონ ზაზა უნდა კითხოთ ეროვნული პოლიტიკის სხვა თემაზე თქვენ წარმოადგენთ უკვე პარტიას ნაციონალური მოძრაობა და დაწყებული ოპოზიციურ კლასში მსჯელობა რა არის ივანიშვილის დამარცხების გასაღები. Და აქ არის ერთიანობის ფორმულა გამოსავალი თუ რაიმე სხვა ტიპის აი ამ თემაზე დაწყებულია რეალურად კონსულტაციები ან აქტიური ქმედებები. Თქვენ დაიწყეთ თუ არა აქტიურად ჩართულობა ვთქვათ ამ ტიპის თემებშიც. Okay, ჯერ თავიდან მინდა განვაცხადო ის რომ ალბათ საქართველოში არ არსებობს ადამიანი, ვისაც ეჭვი უნდა ეპარებოდეს იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობა არის ძირითადი ოპოზიციური პარტია და ნაციონალური მოძრაობა არის ძალა, რომელსაც შეუძლია ივანიშვილის დამარცხება. Ამაში მე მგონი ეჭვი არ უნდა ეპარებოდეს არავის. Მე აქვე გავაგრძელებ ასდა, როგორც ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ლევან ხაბიშვილმა განაცხადა, რომ ყველა პროდასავლური პარტია იქნება ჩვენი სამიზნე არა იმისთვის რომ მათთან მივიდეთ დაველაპარაკოთ რამენაირად ჩვენ რიგებში ჩვენ ფრთებქვეშ აღმოჩნდნენ არა იმისათვის რომ დაველაპარაკოთ ერთი მიზნისთვის რომ დავამარცხოთ ერთ ხვაცხადებენ ისინი დანარჩენებიც რომ მათი მოწინააღმდეგე არის ქართული ოცნება მათი მოწინააღმდეგე არის აღნიშნული ხელისუფლება ამაზია საუბარი. Კონსულტაციები დაწყებულია უკვე თუ მაინც იდეის და განცხადების დონეზეა ჯერ პირველი ეტაპი. კონსულტაციებს რაც შეეხება, ხო, ისე რომ აი თუ კონსულტაციები ესეთი დაიწყება, ხო, არავისთვის დასამალი არ იქნება, იქნება სადაც ეს გვალი მაგიდის ფორმატური გამართება და ამას ყველა გაიგებს, მაგრამ ის რომ ის ძალა დასამარცხებელია, ამის გასაღები აქ ნაციონალურ მოძრაობას ის რომ ძირითადად ამ ბრძოლაში ივანიშვილთან დამარცხების ბრძოლაში არის მიხეილ სააკაშვილი ამაზე მე მგონი ეჭვი არავის არ უნდა ეპარებოდეს და პლუს აქვე დავძენდი იმას რომ პოზიციაც და ოპოზიციური პროდასავლური ოპოზიციაც ნერვიულობს რატომღაც ნაციონალურ მოძრაობაზე. Მე მინდა ისინი ყველა დავამშვიდო, რომ ნაციონალური მოძრაობა ძლიერი აწმყოში გაძლიერდება მომავალში ისე, რომ დაამარცხებს ამ პუტინისტურ ქართულ ოცნებას და ვისაც უნდა რომ ამ ბრძოლაში იდგეს სწორმხარეს, აშინ სწორი გადაწყვეტები უნდა გამოიტანონ ახლა. მადლობა ზაზა გოგოვა, გენერალი, გენშტაბის ყოფილი უფროსი, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი.